იტალიაში 5.3 მეათედი მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. ამის შესახებ როიტერსი იტყობინება. მიწისქვეშა ბიძგები ქვეყნის ცენტრში მოლიზეს რეგიონში დაფიქსირდა. ეპიცენტრი კი ზედაპირიდან 12 კილომეტრის სიღრმეზე იყო. სტიქია ნაგებობები უმნიშვნელოდ დააზიანა. სამაშველო სამსახურში დაადასტურეს, რომ სტიქიას მსხვერპლი არ მოხოლია. ბოლო ორი დღის განმავლობაში იტალიაში ეს უკვე მეორე ძლიერი მიწისძვრაა. 15 აგვისტოს კამპობასოს პროვინციაში 4.7 მეათედი მაგნიტუდის სიძლიერის ბიძგები დაფიქსირდა.